ამ დარიგოს სიგინჯელაშვილი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ღია მხარდამჭერია მეცხრეართან საუბრისას, მის მიმართ განხორციელებულ მუქარაზე საუბრობს. როგორც მან განაცხადა, ბოლო პერიოდში მის ტელეფონზე მიდის მუქარის გზავნილები, რომ თავი დაანებოს კოალიცია ქართული ოცნების მხარდაჭერას და ნაციონალური მოძრაობის კრიტიკას. ასევე მას დაახლოებით ერთი თვისი საკურამოს გზაზე, როდესაც მოძღვარი ტაძარში მიდიოდა, ეგრესოდებული ზონდერ ჯგუფი დახვდა მისი მანქანა, გააჩერეს და მოძღვრის შეშინებას სცადეს. დარიგოს სიგინჯელაშვილი აცხადებს, რომ დაუდგენელი პირები შეერაღებულები იყვნენ თავის დროზე მოძღვარმა ეს ამბავი არ გაახმაურა, რათა მოსახლეობა არ შეეშინებინა, თუმცა დღეს გადაწყვიტა, რომ პერმანენტულ მუქარაზე მეცხრეართან ესაუბრა. დეტალები შეგიძლიათ 9 საათიან გამოშვებაში ნახოთ. ბევრი ზარიც იყო, შეხვედრაც იყო, რჩევაც იყო და მუქარაც იყო. არის ესეთი, მაგრამ ამაზე უარესები იქნება. არაფერი ეს ისეთი არ არის, ალბათ ზღვაში წვეთ